დღეს ჩვენ საგარეო საქმეთა სამინისტროში გვაქვს სიახლე. სიამოვნებით მინდა წარმოგიდგინოთ ბატონი დავით კერესელიძე საგანგებო დავალებათა ელჩი, რომელიც დღეიდან იქნება საგარეო საქმეთა სამინისტროს სპიკერი. Persona, რომელიც საზოგადოებას და მედიის წარმომადგენლებს მიაწვდის ინფორმაციას, როგორც საგარეო საქმეთა სამინისტროს საქმიანობის, გეგმების და პრიორიტეტების თაობაზე, ასევე შეაფასებს და გაგიზიარებთ ჩვენს ხედვას რეგიონში და ზოგადად მსოფლიოში მიმდინარე პროცესების შესახებ. ჩვენი მიზანია ამ თანამშრომლობას შევძინოთ ახალი, უფრო საინტერესო მიმართულება და ასევე გავამდიდროთ შინაარსობრივად. ამისთვის სწავლობთ და შესაბამისად ეს ჩვენ თანამშრომლობაზეც აისახება საუკეთესო გამოცდილებას სპიკერის ინსტიტუტისა საგარეო საქმეთა სამინისტროებში სხვადასხვა ქვეყნებში. Ამასთან ბატონი დავითი უფრო მოსილი იქნება საგარეო საქმეთა სამინისტროს სახელით გავრცელოს ის განცხადებები, რომელთაც ექნება საგარეო საქმეთა სამინისტროს ოფიციალური პოზიციის სტატუსი. მოკლედ ბატონი დავითის შესახებ, ის გახლავთ კარიერული დიპლომატი, საგარეო საქმეთა სამინისტროს სისტემაში მუშაობის მრავალწლიანი გამოცდილებით. Წლების განმავლობაში იგი ხელმძღვანელობდა საგარეო ეკონომიკურ ურთიერთობათა დეპარტამენტს, იყო ძალიან წარმატებული ელჩი საქართველოსი დანიასა, ნორვეგიასა და ისლანდიაში, ხოლო ბოლო წლების განმავლობაში წარმოადგენდა საქართველოს შავი ზღვის კვლევის საერთაშორისო ცენტრში ალტერნატიული გენერალური დირექტორის თანამდებობაზე. Მე დარწმუნებული ვარ, ეს თანამშრომლობა იქნება საინტერესო თქვენთვის, ასევე საინტერესო იქნება ბატონ დავითისთვის მისი ახალი პოზიცია. Მინდა უსურვო მას წარმატება და სიამოვნებით გადავცე სიტყვა. Დიდი მადლობა ქაბთან მინისტრო, დიდი მადლობა მთელ ხელმძღვანელობას საგარეო საქმეთა სამინისტროს ნამდობისთვის. Ნამდვილად ვეცდები, რომ გავამართლო ეს მოლოდინები, როგორც მოგესალმებით, სასიამოვნოა. Როგორც ქალბატონმა მინისტრმა აღნიშნა, ჩვენ გვინდა, რომ ეს გამოვიდეთ, ასე ვთქვა, ტრადიციული, მხოლოდ ტრადიციული ორშაბათის ბრიფინგების ფორმატიდან და თქვენ მოგეწოდოთ გაცილებით უფრო მეტი ინფორმაცია მიმდინარე პროცესებზე. Შეიძლება არ იყოს მხოლოდ თქვა კონსტატაცია მშრალი ინფორმაციის, იყოს რაღაც ანალიტიკად. ჩვენ ამაზე ვმუშაობთ და აუცილებლად ვეცდებით, რომ დავხვეწოთ ეს ყველაფერი. Რაც შეეხება დღევანდელ, ასე ვთქვა, თქვენს ინფორმირებას, მე მინდა მოკლედ შემოვიფარგლო იმ მთავარი თემით, რომელიც და იმ მთავარი მიღწევებით, რაც საგარეო საქმეთა დიპლომატიური ძალისხმევით მოხერხდა. მე ვგულისხმობ პირველ რიგში ამ ეგრეთ წოდებულ ხელშეკრულებას, რომელსაც ხელი მოეწერა რუსეთსა და ეგრეთ წოდებულ დე-ფაქტო აფხაზეთის მთავრობებს შორის. თქვენიც რომ მნიშვნელოვანია ამ კონტექსტში, მნიშვნელოვანი იყო და კვლავ გრძელდება და იქნება მნიშვნელოვანი, რომ მოიპოვოთ რაც შეიძლება მეტი მხარდაჭერა. Ამ თვალსაზრისით მინდა გითხრათ, რომ უკვე განცხადებები და ალბათ ეს ინფორმაცია ჟღერდა ამ რიგებშიც, მაგრამ ჩემი მხრიდან ასევე მინდა დავადასტურო, რომ ჩვენი მხარდაჭერი პარტნიორი ქვეყნებს და ორგანიზაციებს შორის არიან ისეთები, როგორც ნატოს გენერალური მდივანი, ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელმა უსაფრთხოების და საგარეო პოლიტიკის საკითხებში გააკეთა ჩვენი მხარდაჭერი განცხადება, ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეას, ასამბლეის საქართველოს თანამოსწრებლებმა, ასევე შემდეგი ქვეყნების საგარეო საქმეთა უწყებებმა. Მე ჩამოთვლი უბრალოდ ამ ქვეყნებს, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები, ავსტრია, გერმანია, დანია, ესტონეთი, ლიტვა, ლატვია, ნორვეგია, პოლონეთი, პორტუგალია, რუმინეთი, სლოვენია, უკრაინა, ჩეხეთი, ბულგარეთი. ოფიციალური განცხადება გაკეთდა ისევე ბალტიის ასამბლეის პრეზიდიუმმა, ნატოს საპარლამენტო ასამბლეამ მიიღო რეზოლუცია, ასევე ეს ქმედებები, რომლებიც მოყვა რუსეთ, აფხაზეთს შორის ხელმოწერას დაგმეს ევროპის საბჭოს მინისტრთა მოადგილეების კომიტეტის თომაზე. იქ განცხადება გაკეთა ევროკავშირის დელეგაციის ევროპის საბჭოში, ეს გაკეთა ევროკავშირის სახელი და ამ განცხადებას მიუერთდნენ იუგოსლავიის ყოფილი რესპუბლიკა მაკედონია, მონტენეგრო, ისლანდია, ალბანეთი, ბოსნია ჰერცეგოვინა, ლიხტენშტეინი, ნორვეგია, სან-მარინო, უკრაინა, თურქეთი, მოლდოვა.
Ai am cărnicele bispoze, i-co găhorcele de gasugras, ori viziti. EFF-i coza cu tine mes Brusselsi. Săgeri o să cuita ministrii muad gile, baton gigi a zemunatilor de armusal partenerul bispram. Raun cri format isparlepsi. Da, o să dăși 9 noiembrie, noiembrie, venași gai marta, e utos mudmi și sapcios doma. Romășit, monazile obda, ce ne pirvali, pe ministri, pirvali moadil, vadă David Mondua. Ai mudmi și sapcios doma, de sa cartul o spală de ceriganska de loga, eta ase în Europa, și ris sahelit, romășit, am ganska de basta, am halda ceras, mi uerten, Albaneti, Bosnia, Herzegovina, Turcheti, Islandia, Liechtenstein, Moldova, Montenegro, San Marino, Ucraina, da, opul Iugoslavia, Republica Macedonia. ASV-ul a scăzut de pe gagheta, șerteul este atât canadiz, norvegiz, smudmia, țarumat, gelema. Pe care asta varia, oela am scăzut de bași, romanii gagheta, saieteșul, sanamegul, fridan, rusetii, se smede bași, e posibil, rogor, saieteșul, samatlis, fundamentul, norme, bizda, rusetii, smier, arebuli, valdebuli, bizda, rogova, rogor, sacatul, suverenica, da, teritoriul, clianul, bizda, andec, mimartul, inabigi. Da, pe la magali doni zganska de bași, ce ne mocam și revizi de partneri, bis mier, ani și lunerom, rusa și spridan, sa cartul s-a ocupat regul regiunii, tanda de bule, grezo de bule, fel și gruleba, zi an sa cartul regiunii și stave în rugăz, dar usa cu ebas. Es israț gasul cu iras mohta, mai rad ce ne aseve incitro, aia am cuira și igeg mea bauri, mișto, ne viziti, sa cartul s-a gero sa cartul ministri, mihigă, spunați-le ubas, Orive, ca și echo de rasism, Hendulanelops, RTR este ori decembers, ai qual, Ixneva Brusel și Aris NATO-s ministeriali, ta ot cu decembers, Bazel și Dagegmile, Eutos ministeriali. Qual din ministerial de Ausiogat, Ixneva și echo de la Dagegmile, NATO-s general în Divata, Nie Stoltenbergtar, ca și echo de Eutos, și ca să vei gândi, baba, garda generală în Divata, Sare, om privește echo de Biase, mușeaupt. Rob Shedges, Racile, Meteor, Cluj și Hodra, dar Racile, pe Utos, Ministerial, Zicat, Dagheg Miliam, Raul și Hodra, Meuro, Ceamul Ghitulit, Ramon Denimes, Șveițarii sunt prezidentari, Eutos generalul Divantan, Eutos a Parlamentului Asamblei sunt prezidentari, Erul nu ține sub atât, Sagit Crivici, Eutos nu mă ales comisar. Garda Amisa, un brot informația este rom, că gaptul albat cu enda, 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 cu moderatul a scăzut probabil temaze, mila gitratrom, ce s-a gândit să gândească sami este o sucă în raul, cele cu ache, e tip formativ, asta ce în vedea că domnul primi politicul consultație mi, este că s-a gândit să gândească sami este o ebizdoneze, este că e tip consultație a ceatar de a 18 noiembrie, Ucraina și Badon de Algea la Gane, în zone 8 am consultație ebs, a fost la Nefșii, premier-ministrii sunt vizitii Ucraina și. Mușa optam să gândească, da, picroptro, ai schide Eirtheu, Helșe Utkop, Zorca Haneșoris, Utiertoris Garbaiobas, da, Tanam Șobobas. Cuen Sargemov, Șemtheu, da, Sagara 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 Ministru Sahelit, ideea este că Luda Spore, Cuen Hardageras, Ucraina Hals, da, Uspet, Mat Armatebas, Mat Ascot Zolaș. Dacă ideea este consultația, Romelit Igegmeba, Esari Japonia Stan, cu decembersare, dacă mi-l ies consultație, am consultație să suntem zoale, Batman David Jalagania, Esaris standardul, așa cum tu pe aprobirebuli, cingli consultații, rolul monasului, vitar de bahan, cuenta, hanim de la calaxi, aserom, picroptul este să ai interesul icneva, în context și rom, ide v gai cu ce bada, ide v garno de ba, sau vare, ori pe cana șoris, scoada scoa tematica de sa sau brut. Esaris sul, drei satvis, rați minda ghitrat, didi madlu, bachide vertheu,